Ჩვენი ეკლესიის 1000-ფადმე ეკლესიის ერთ-ერთი დიდი დღესასწაული რომ ჩვენ გვახსენებს შორელ ქვეყნიდან ასოეთიდან ღვთის კურთხევით მეუდაბნოებების მოსვლას ჩვენი შირწმენის გასამტკიცებლად და მონასულ ცხოვრების სასაღორძინებლად. Ჩვენ მადლობთ უფას ამ დიდი წყალობისათვის და ჩვენ არ ვივიწყეთ ამ დღეს. მთელი წლის განმავლობაში 12 მის მოწაფის ხსენება ცალ-ცალკე არის. Დღეს არის ერთად მათ ხსენება და მათ ერთობით ერთობა იყოს ჩვენს ერში. Პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო მთათრი წყაროს მუნიციპალიტეტში გამგებლობის კანდიდატი წარადგინა. ადგილობრივების მუნიციპალიტეტის გამგებლის კანდიდატი ბესარიონ წიგლაური ფრაქცია ქართული ოცნების ხელმძღვანელმა გია ვოსკმა გაცნო. დღესვე პარტიამ მთათრი წყაროს მუნიციპალიტეტში 20 მაჟორიტარი კანდიდატის წარადგინა. გამგებლობის კანდიდატის ბესარიონ წიგლაურის განცხადებით ის მაჟორიტარებთან ერთად საარჩევნო კამპანიას ხელოვნებს. Თეთრი წყაროს რაიონი. Ჩვენ გვინდა ადამიანი, გამგებელი, რომელსაც ექნება ხედვა უპირველეს ყოვლისა და ამ ხედვის რეალიზაციის გამოცდილება და საშუალება. საშუალება ნამდვილად ექნება. აი გამოცდილებას ვაფასებთ მისი წარსული საქმიანობით, მისი პროფესიონალიზმით და რაც მთავარია სიყვარულით. თავისი ქვეყნის და თავისი კუთხის მიმართ. Არგოზე საკმაოდ მრავლად არის პრობლემები აგროვილი. განსაკუთრებით გამოყობდი სოფლის მეურნეობის პრობლემებს. დასაქმების პრობლემა პრინციპში ძირითადად ჯანდაცვის პრობლემა, წყალმომარაგების პრობლემა, გაზიფიცირების პრობლემა. და სხვა უამრავი პრობლემები და ამას კონკრეტულად ხვალიდან უკვე სოფელ ვივლით. ყველაფერს ადგილ შევისწავლით ადგილზე და კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გრიგოლ კამკამიძე მე7-ე ამ მიკრორაიონის მოსახლეობას შეხვდა და მათ პრობლემებს ადგილზე გაეცნო. სადარბაზოებისა და წყალკანალიზაციის სისტემის კეთილმოწყობა იმ საკითხთა შორისაა, რომლის მოგვარების აუცილებლობაზეც მოსახლეობა კამკამიძეს ესაუბრა. მე10-ე საარჩევნო ოლქის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მათ გამარჯვების შემთხვევაში არსებული პრობლემების მოგვარებას დაპირდა. Problemები არის ძალიან დიდი, ძალიან ბევრი, ძირითადად ეს კორპუსები რაც შეხვედრებს ვაწყობ, წყლით არის სავსე და მე მიმაჩნია რომ ეს პრობლემა უმოკლეს ვადაში უნდა გადაიჭრას და აუცილებლად ნებისმიერი ის პრობლემა, ის საკითხი რაც მოსახლეობამ დასო, ეს არის ჩემთვის პრიორიტეტული. აუცილებლად მიტანილი იქნება იქ სადაც შეიძლება ამ პრობლემის გადაჭრა და აუცილებლად გაეწევა კონტროლი იმას რომ უმოკლეს ვადაში და ხარისხიანად გადაწყდეს ეს პრობლემები რაც ასწუხებს მოსახლეობას ზოგადად. მაჟორიტარობის კანდიდატია მოსული მაგათო ესაუბრეთ გაგვესაუბრეთ და უთხარი ჩვენი პრობლემები და გვითხრა რომ თუ გავიმარჯვებ დაგეხმარებით ყველანაირად. Ერთიანი ნაციონალური მოძრაობის რუსთავის მერობის კანდიდატი მამუკა ჩიქოვანი 21-ე მიკრორაიონის მოსახლეობას შეხვდა. შეხვედრაზე მერობის კანდიდატმა ადგილობრივების პარტიის მაჟორიტარი კანდიდატი მინდია აფციაური წარუდგინა. შეხვედრაზე მამუკა ჩიქოვანმა მოსახლეობას საკუთარი საარჩევნო კამპანია გააცნო და იმ პრიორიტეტებზე ესაუბრა, რომელიც მისი მოსვლის შემთხვევაში ქალაქში დაუყოვნებლივ განხორციელდება. ყველა უბანში სადაც არ მივიდივარ ძალიან დიდი პრობლემები აქვს. რა თქმა უნდა ეს პრობლემები წინა პერიოდშიც იყო, ჩვენ პირდაპირ იყო, ჩემ მოღვაწეობის პერიოდშიც იყო პრობლემები და მაშინ ვაკეთებდით საქმეს. რა თქმა უნდა იყო შეცდომებიც, მაგრამ სამწუხაროდ ამ ხელისუფლებამ ეს დაწყებული საქმე და დაწყებული კარგი საქმეები გააჩერა იმის მაგივრად რომ გაეგრძელებინა და ახლა შეცდომების მეტი არაფერი არ არის და ამ შეცდომებზე იღებენ უამრავ პრემიას. გამოწერილია 128 მილიონი ამ ხელისუფლების მიერ აღებული არის არაფრის კეთებაში პრემიის სახით. ესე არ შეიძლება, ესე ვეღარ გაგრძელდება. მაყოფილი ვიყავი მისი ადრინდელი მუშაობით ეს და ახლაც მხარს უჭერ მომხრევარ, იმიტომ რომ ყოველთვის რაღაც რომ კეთდება იმას შეცდომები მოყვება და იმ შეცდომების მიტევება უნდა შეგვიძლოს რომ ადამიანმა შემდეგში კიდევ შეძლოს მუშაობა და კეთილდღეობისათვის იზრუნოს.
ერთიანი ნაციონალური მოძრაობის რუსთავის მერობის კანდიდატმა მეშვიდე მიკრორაიონის მაცხოვრებლებიც მოინახულა. მამუკა ჩიქოვანი პარტიის მაჟორიტარობის კანდიდატ კახა ცერცვაძესთან ერთად ადგილობრივების პრობლემებს პირად გაეცნო და არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში მათ დახმარება აღუთქვა. Problems with practical Arana air positive Yarikrznova. I'm telling that Nahiris Ganmova, Shel Sukleba, Moa Herkais from Kachera, Rustavi, Arana air positive, Apirik, who can swas head of Squella, Quella Girepsu, Amhnis Ganmalobashi, Sasike to Araperi Archdeba, Echla, Hutmetinis, Sabolo Jamshi, Misarebiers, Gadat Quatileba. We never owned, I was Subtavion, I was Samusha, what he lived on, I was Quella Peri. Magram rabchuna khot ra ikneva Tina Sarchano kampanis parglebshi partia Sakartvelos gzis Rustavis merobis kandidati Aleksandre Kobaidze Rustavelis kuchis matskhoreblebs shekhta merobis kandidatma adgilobrobs sakutari saarchevno programa gaatsno da mati problemebi piradot moismina შეხვდით რუსთაველის ცხოვრებ რუსთაველზე ცხოვრებ მოსახლეობას ჩვენ წარუდგინეთ ჩვენი საარჩევნო დაპირება ჩვენ წარუდგინეთ ჩვენი ნომერი რომელიც არის ნომერი 18 და ჩვენი მოსვლის შემთხვევაში აუცილებლივ ის პრობლემა რომელიც ადამიანებს აწუხებს და ღირსება შელახული ადამიანები არიან ეს თამამად შემიძლია ვთქვა ჩვენი მოსვლის შემთხვევაში ეს ღირსება აუცილებლივ დაუბრუნდებათ მათ ჩვენი მთავარი პრიორიტეტი ადამიანი და სწორედ აი ამიდან ამოდივართ და სწორედ იმას პირდებით რომ ადამიანზე ვიქნებით ორიენტირებული და ინდივიდუალურად ვიქნებით ორიენტირებული რომ მოაგვაროთ ეს პრობლემები მინდა ახალი ძალა შემოვიდეს პოლიტიკაში იმიტომ რომ სუფთახელებით მოდის ეს ადამიანი და გვინდა რომ ესე იგი აი ჩვენი ტკივილი გაიზიაროს მოსახლეობის ტკივილი გაიზიაროს დღესვე პარტია საქართველოს გზის რუსთავის მერობის კანდიდატმა ალექსანდრე კობაიძემ ქალაქში მუნიციპალური ტრანსპორტით იმგზავრა და რუსთავლებს საკუთარი პარტიის პრიორიტეტები კიდევ ერთხელ გააცნო. მათი სოციალური ფონი ძალიან მძიმეა. Და მეპირდები ამოსახლეობას, რომელიც დღესდღეობით ღირსება შელახული არიან, რომ ჩემოს შემთხვევაში მათ ღირსება საუცლებლივ დაუბრუნებ და სათითაოდ ინდივიდუალურად ვიზრუნებ მათზე და არა თუ ისე, რომ მხოლოდ და მხოლოდ დაპირება დარჩეს. Მე არ გამაჩნია ის ინტერესი, რომ მე პოლიტიკა ვაქციო ბიზნესად. Მე არავითარ შემთხვევაში ამას არ დაუშვებს. პოლიტიკა ჩემთვის ყოველთვის დარჩება პოლიტიკად და არ ვარ ორიენტირებული იმაზე, რომ ვიფიქრო საკუთარ ჯიბეზე, მხოლოდ და მხოლოდ ორიენტირებული ვარ, ვიფიქრო ჩემს მოსახლეობაზე, ჩემს ტკბილ რუსთაველებზე. კორპუსებსაც თუ მოხედავს, პადიესდებს გამირემონტები, ძალიან ისეთ უნდღეში ვარ. მეზობე არ აყვავს, მეზობე იყოს იმ მამასახლის არჩევა ჯობია მეზობე ყავდეს. Ну, субтат იყოს ეზოები. Ხო, ბუჯერა ესეთ, კომაიზესი ბუჯერა. Პირველ კლასელთა რეგისტრაციის მეორე ეტაპი დაიწყო ონლაინ რეგისტრაციის გავლა იმ ბავშვებს შეუძლიათ, რომელთაც 6 წელი 2015 წლის 1 იანვრამდე უსრულდებათ. მშობლებმა სარეგისტრაციო ფორმა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ან განათლების მართვის საინფორმაციო სისტემის ვებგვერდზე უნდა წარადგინონ. Დაიწყო პირველ კლასელთა რეგისტრაციის მეორე ეტაპი. მეორე ეტაპზე რეგისტრაცია შეუძლია ბავშვებს, რომელთაც 2015 წლის 1 იანვრამდე შეუსრულდებათ 6 წელი ან 5 წლის მოსწავლეებს, რომელთაც კერძო სკოლებში გავლილი აქვთ მოსამზადებელი კურსები. რეგისტრაცია დასრულდება 2014 წლის 20 ივნის, ხოლო საფუთების წარდგენა იწარმოებს 23 ივნისიდან 5 ივლისის ჩათვლით. Rostovში ქვემო ქართლის რეგიონული განვითარების სტრატეგიის შესახებ იმჟელეს სამუშაო შეხვედრას მუნიციპალიტეტების, არასამთავრობო სექტორისა და დონორი ორგანიზაციების წარმომადგენლები დაესწრნენ. ქვემო ქართლის რეგიონული განვითარების სააგენტომ კერძო და საჯარო სექტორის წარმომადგენლებთან ერთად ის პრიორიტეტული მიმართულებები განიხილა, რომლის მიხედვითაც ორგანიზაციის სამოქმედო გეგმის მონახაზი უნდა ჩამოყალიბდეს. ღონისძიების ორგანიზატორების განმარტებით ერთობლივად შემუშავებული სტრატეგიის მიხედვით დაგეგმილი პროექტები ხელშეუწყობს რეგიონის განვითარებას. ჩვენი მიზანი იყო რომ ამ სამუშაო შეხვედრაზე წარმოგვეჩინა ის პრიორიტეტები ჩვენთვის
რომელზეც სააგენტომ შემდგომში უნდა იმუშაოს, რადგანაც თქვა ჩვენი სტრატეგია გვაქვს შემუშავებული, თუ როგორ რა როგორ უნდა გავაკეთოთ. ამისთვის ჩვენ მჭირდებოდა ყველა დაინტერესებული მხარის მაქსიმალური ჩართულობა, რადგან ის პრიორიტეტები, რომელიც დღეს დადგინდა და რომელზეც ჩვენ მომავალში უნდა ვიმუშაოთ, ყოფილიყო სწორი, მიზანმიმართული, რა გავაკეთოთ, როგორ გავაკეთოთ, როგორ მივახციოთ ერთობლივად მიზანს. ქვემო ქართლი არის ისეთი რეგიონი, რომელსაც განვითარების ძალიან დიდი პოტენციალი აქვს. აქ ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანია, რომელთაც სოფლის მეურნეობის სფეროში დიდი გამოცდილება აქვს. რეგიონის განვითარებისთვის ამ ყველაფერს კოორდინირება ასაჭირო. მსგავსი შეხვედრები სწორედ ამ კუთხით არის მნიშვნელოვანი, ვინაიდან მსჯელობის შედეგად ინდივიდუალური მოსაზრებების გაზიარება და ყველა რესურსის თავმოყრა ხდება. სამხატვრო სახელოსნო არტკერას მოსწავლების გამოფენას არცალონმა უმასპინძლა. გამოფენას ჯუმბერ ლეჟავა დაესწრო, რომლებმაც ბავშვების ნამუშევრებთან ერთად საკუთარი ფოტოებიც გამოფინა და დამთვალიერებელს მათი ისტორია უამბო. არცალონში შეკრებილ საზოგადოებას დღეს ფერწერულ ნამუშევრებთან ერთად ხელნაკეთი ნივთების ნახვა შეეძლო. აქ წარმოდგენილი არის არა მარტო ფერწერული ნამუშევრები, ნახატები, არამედ მათი ხელნაკეთი ნამუშევრები. თქვენ ალბათ შენიშნავდით, არის აქ ჯვრები, საღდგომო კვერცხები, კიდევ აქ ჩანთებია, თოჯინებია, ბიჟუტერია. მოკლედ ამ სახელოსნოში ბავშვები გარდა ხატვისა ეუფლებიან სხვადასხვა ხელსაქმეს. შესანიშნავი დღე არის ახლა ბავშვებისათვის, მაგრამ სამწუხაროა, რომ აქ მხოლოდ ის ბავშვები არიან, რომლებიც თვითონ არიან დაკავებულები ფერწერით. მაგრამ კარგი იქნებოდა მათი ამხანაგები კლასელები და სკოლელები რომ იყვნენ კიდევ ბევრნი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ტალანტი კიდევ არ ჩანს. აქ ხომ ყველა ტალანტი არ არის რა, აქ თავმოყრილი, აქ შეიძლება ერთი ორი მართლა ტალანტი იყოს. დანარჩენი მსურველები არიან. საერთო განვითარებისათვის, რა თქმა უნდა, ყველასათვის აუცილებელია ეს, იმიტომ რომ ეს გონებასაც ავარჯიშებს. მე მეგობრობას მეგობრობაში მეგობრულ სურვილებს ზრდის ბავშვებს შორის, ერთად როცა არიან, ერთმანეთის დახმარების სურვილი უჩნდებათ. ეს ყველაფერი, ესე იგი, აღზრდის ერთ-ერთი მეთოდია. რუსთავში გალაქტიონობა 2014-ის შესარჩევი ტური ჩატარდა. ადგილობრივი საჯარო და კერძო სკოლის მოსწავლეებს შორის გამარჯვებულები 5 საკონკურსო ნომინაციაში გამოვლინდნენ. გალაქტიონის ლექსის მხატვრული კითხვის, გალაქტიონის ლექსზე დაწერილი სიმღერის შესრულების, ლიტერატურული ჩანახატისა და ნახატის შექმნის მიხედვით საუკეთესო მონაწილეები კომპეტენტურმა ჟიურიმ შეარჩია. კონკურსის დასწრის ეტაპს ტაბიძეების სახლ-მუზეუმი უმასპინძლებს. გალაქტიონობა 2014 არასამთავრობო ორგანიზაცია მთაწმინდის მთვარის ინიციატივით იმართება. გალაქტიონის შემოქმედებასთან დაახლოების მიზნით ღონისძიებას მიეცით კონკურსის სახე. გვაქვს სასკოლო ნომინაციებში 5 ნომინაცია და საუნივერსიტეტოში 8 ნომინაცია. შერჩეულები ჩვენ 31 მაისს უნდა წავიყვანოთ ჭყვიში, სადაც ისინი შეხვდებიან 7 ქალაქისა თუ მუნიციპალიტეტისში შერჩეულ ბავშვებს. ესენი იქნებიან გარდამის, მარნეული, წალკის, ვანის, ქუთაისის და წყალტუბოს საჯარო სკოლის მოსწავლეები. კიდის პროფესიაზე ტრენინგი დღეს რუსთაველ ახალგაზრდებს შემოქმედებითი ჯგუფის ოფისში ჩაუტარდათ. სემინარი ტურიზმის განვითარებას ეხებოდა. 5 ტრენინგი, რომელიც უნდა გაიაროს სანამ ცოცხალი ხარ. შემოქმედებითი ჯგუფის ეგიდით მოეწყო და მასში მონაწილეობა სკოლის მოსწავლეებმა და აბიტურიენტებმა მიიღეს. 24-25 მაისს კი არასამთავრობო ორგანიზაცია მოსწავლე ახალგაზრდებისთვის ტრენინგს პროექტების წერაზე ჩაატარებს. მათ ასევე საშუალება ექნებათ მეტი ინფორმაცია მიიღონ გრანტის გამცემ ორგანიზაციას. მიმდინარეობს ტრენინგი კიდის პროფესია და ტურიზმის განვითარების მხრივ. ტრენინგი უტარდება 15-დან 18 წლამდე ასაკის ბავშვებს, სკოლის მოსწავლეებს და შემდეგ დღეს იქნება მეორე ეტაპი, ჩაუტარდებათ 18-დან 22 წლამდე ასაკის ბავშვებს. ეს ტრენინგი ხორციელდება, 5 ტრენინგი, რომელიც უნდა გაიაროს სანამ ცოცხალი ხარ პროექტის ეგიდით და შემოქმედებითი ჯგუფი აწყობს ამ ტრენინგებს. დღეს 2008 წლის აგვისტოს ომში გმირულად დაღუპული გმირის კახაბერ თავგორაშვილის სახელობის ტურნირი გაიმართა. შეჯიბრს ტრადიციულად მე7 საჯარო სკოლა მომასპინძლა. ღონისძიებას თავდაცვის მინისტრი ირაკლი ალასანია, რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატი ზვია ძიძიგური და რუსთავის მერის მოვალეობის შემსრულებელი გიგი ტაბატაძე დაესწრნენ. რუსთავის მე7 საჯარო სკოლამ ფრენბურთში 2008 წლის აგვისტოს ომში გმირულად დაღუპული გმირის კახაბერ თავგორაშვილის სახელობის ტურნირს უკვე მე7 უმასპინძლა. შეჯიბრის ფინალურ შეხვედრას დღეს საქართველოს თავდაცვის მინისტრი ირაკლი ალასანია, რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატი ზვია ძიძიგური და მერის მოვალეობის შემსრულებელი გიგი ტაბატაძე დაესწრნენ. ტურნირის გამარჯვებული გუნდი გარდამავალი თასით თავდაცვის მინისტრმა პირადად დააჯილდოვა.
ბავშვებს უთხარი კიდევაც, რომ დღეს რომ ისინი შვიდად ცხოვრობენ და ჩვენი ოჯახები დაცულად გზნობენ თავს, ეს ამ გმირების დამსახურებაა და ძალიან მეამაყება, რომ ახალგაზრდები სწორედ ამ სულისკვეთებით იზრდებიან და მინდა დიდი მადლობა გადაუხადო სკოლის ადმინისტრაციას და ხელმძღვანელობას. ასევე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო დეპუტატ ზვია ძიძიგურს, რომელიც ყურადღებას არაკლებს სწორედ ასეთ სკოლებს, სადაც ჩვენი გმირი ბიჭები სწავლობდნენ. საქართველოს თავდაცვის მინისტრის ირაკლი ალასანიასა და რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატის ზვია ძიძიგურის ერთობლივი ინიციატივით უახლოეს პერიოდში მეშვიდე საჯარო სკოლის სპორტული დარბაზის კეთილმოწყობა დაიწყება. სპორტული დარბაზი 2008 წლის აგვისტოს ომში გმირულად დაღუპული გმირების კახაბერ თავგორაშვილისა და ვახტანგ ზერიშვილის სახელობის იქნება. ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ ეს სკოლის დარბაზი, რომელიც არის 6 წლის განმავლობაში მასპინძელი გზირიშვილის და თავგორაშვილის სახელობის ტურნირის, ამ სკოლის დარბაზს სჭირდება ხელისშეულება და ვაპირებთ ამის გაკეთებას სწორედ დღევანდელ დღეს, როდესაც არის ეს ტურნირი. დღეს სკოლის თხოვნით და ყველას თხოვნით ქალაქის მერიაც მიიღებს ამაში მონაწილეობას. ჩატარდა ტურნირი, ახლა თავგორაშვილის სახელობის ტურნირი ფრენბურთში, რომელიც ტრადიციულად ტარდება უნივერსიტეტის სკოლაში. აგრეთვე შემოდგომაზე ჩატარდა ვახტანგ ზირიშვილის სახელობის ტურნირი კალათბურთში. მე მინდა მადლობა გადავუხადო მშობლებს, ისეთ ვაშკაცების აღზრდის და სკოლას, რომელიც ცდილობს ყველაფერს, რომ მათ სახლი უდავყოს, და აგრეთვე თავდასხმისთვის დიდი მადლობა. კახაბერ თავგორაშვილი რუსთავის მეშვიდე საჯარო სკოლის მოსწავლე იყო. მისი სახელობის შიდა ტურნირი ფრენბურთში 2008 წლიდან ყოველი წლის გაზაფხულზე იმართება. ყოველი წელიწადს ტარდება ღონისძიება ამ კახაბერ თავგორაშვილისა და ზირიშვილის გვიამაყება, რომ ერთადერთი შვილი მყავდა და ის როიტყან საქართველოს გულითვი გარდაგვეცვალა. რამდენი წელიც ეს სკოლა იარსებებს, ყოველ წელიწადს მათი ხსოვნისადმი პატივისცემა გამოიხატება მათი ტურნირის ჩატარებისათვის და ეს მუდამ ყოველ წელიწადს იქნება. რუსთავის მეშვიდე საჯარო სკოლა სექტემბერში უკვე კალათბურთში 2008 წლის აგვისტოს ომში გმირულად დაღუპული გმირის ვახტანგ ზირიშვილის სახელობის ტრადიციულ ტურნირს უმასპინძლებს. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ბრუნდება. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა დევდორაკის ხეობაში გაწმენდითი და საძიებო სამუშაოები დილიდან განაახლეს. მათ მოახერხეს მეწყერი ჩახერგილ ზონაში მოყოლილი კიდევ ერთი სატვირთო ავტომანქანის პოვნა. გაწმენდითი სამუშაოები ამ დრომდე გრძელდება. სამუშაოები ახლა მიმდინარეობს, გეკითხარ ეს დარჩენილი იყო სამი მანქანა, რომელიც ნახევრად მოყოლილია მიწაში, იმის გამოყვანა ხდება ახლა იმ თვითონ ამ მანქანებში, ანუ მიცვალებული არ არიან, იქ რამდენიმე მძღოლია გადარჩენილი, ერთი მანქანი მძღოლია, რომელიც არის, რომ ვერ პოულობთ, სავარაუდოდ როგორც სხვა მძღოლები აცხადებენ, გადმოვიდა მანქანიდან ამ დროს და ნუ დაიკარგა, სავარაუდოდ უნდა იყოს ამ მასაში მოყოლილი შიგნით. აკეთხარ ეს ერთი მანქანა ვიპოვეთ, რომელიც იყო საბურავი ჩანდა, შემთხვევით აღმოვაჩინეთ. ის გამოთხარეთ, მაგრამ სამწუხაროდ ეს თვითონ ეს კაბინა არ დაქვდა ადგილზე, მოკლეჯილიაც არა რამა და საბურავები იყო. ეხლა კიდე მიმდინარეობს იმ შორი ახლოს ადგილზე მუშაობა მაშველების. საქართველოს მოქალაქე ერთია, როგორც ვთქვით, ის თარჯიმანი, რომელიც იყო, რომელიც დაანახულა, ნუ გამორბოდა, მაგრამ ვერ გამოასწრო, როგორც სხვა თვითმხრელები ამბობენ, ვის გადარჩნენ. და საუბრობთ სუმთლიანობაში 7 ადამიანამდე, ვფიქრობთ ჩვენ რომ დაკარგულია. ერთი მანქანის ეს ზარა ვიპოვეთ ზუსტად და კაბინა არ იყო და აი მაგას ვეძებთ ახლა, ის ორი მანქანა ჯერ ვერ ვიპოვეთ. ძალიან მაღალი მასაა მიწის და იქიდან ახედან გამომდინარე რთულია. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალურ ვიზიტით ავსტრიის დელეგაცია ეწვია, რომელსაც კრიმინალთან ბრძოლის ფედერალური სამსახურის უფროსი გენერალი ფრანც ლანგი ხელმძღვანელობს. დღეს გაიმართა დელეგაციის წევრების შეხვედრა შინაგან საქმეთა მინისტრ ალექსანდრე ჭიგაიძესთან და სამინისტროს სხვა ხელმძღვანელ პირებთან. შეხვედრაზე მხარეებმა სამართალ დაცვის სფეროში საერთაშორისო კოორდინაციის პროექტის საქართველოში განხორციელების დეტალები განიხილეს. საუბარი შეეხო სახელმწიფო უსაფრთხოების დანაშაულთან ბრძოლის და სხვა მნიშვნელოვან საკითხებსაც. სამთა დამცავმა მოქალაქე ყაჩაღობის ბრალდებით ხელკვალზე დააკავეს. საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა ეჭვმიტანილი თბილისში ვაჟებშაველას გამძირზე ერთ-ერთ სუპერმარკეტში იმ დროს აიყვანეს, როცა ის მოლარეს აყაჩაღებდა. გამძიებამ დაადგინა, რომ ბრალდებული მოლარეს თავს დაესხა და დანის მუქარით ფული მოსთხოვა. სამართა დამცავმა დანაშაულის ჩადენის იარაღი დანა ნივთ მტკიცება დამოიღეს. დაკავებული ჩადენილ დანაშაულს აღიარებს.
სამართა დამცავმა ერთი პირი ჯამრთელობის განზრახნაკლებად მძიმე დაზიანების ბრალდებით დააკავეს. გამძევამ დაადგინა, რომ დაკავებულმა თბილისში პეტრიაშვილის ქუჩაზე მოქალაქე ურთიერთშელაპარაკებისას ცეცხლსასროლი იარაღი და რამდენიმე გასროლით დაჭრა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. დაჭრილი საავადმყოფოში გადაიყვანეს. მისი ჯამრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის სტაბილურია. დანაშაულში ეჭვმიტანელი პირი მომხდარი და რამდენიმე დღეში პოლიციაში გამოცხადდა და სადაც ის სამართან დამცავმა დააკავეს. დაკავებული ჩადენილი დანაშაულს აღიარებს. Qronika პირდაპირ ეთერში ბრუნდება. ბოსნია-ჰერცეგოვინას ხელისუფლებამ გლოვის დღე გამოაცხადა ევრონიუსის ინფორმაციით. სერბეთსა და ბოსნიაში სტიქიის შედეგად სულ მცირე 57 ადამიანი დაიღუპა. ადგილობრივი ხელისუფლების განცხადებით ბოლო 120 წლის განმავლობაში ეს ყველაზე მასშტაბური წყალდიდობა იყო. მათივე ინფორმაციით 9,000,000-მდე ადამიანი ევაკუირებულია. ამასთან ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით დანგრეულია 100,000-ზე მეტი საცხოვრებელი სახლი. ძლიერი წვიმების შედეგად 90-იან წლებში სამოქალაქო ომის დროს დანაღმულ ტერიტორიებზე მეწყერები ჩამოწვა. სარკინიგზო შემთხვევა რუსეთში მოსკოვთან ახლოს მატარებლის ავარიის შედეგად 5 ადამიანი დაიღუპა, 15 კი დაშავდა. დაშავებულები საავადმყოფოებში არიან გადაყვანილი. ამ დრომდე უცნობია რამ გამოიწვია შემთხვევა. ადგილზე სამართა დამცავი მუშაობენ. Vladimir Putin დღეს ოფიციალური ვიზიტით ჩინეთში ჩავიდა. ვიზიტის ერთ-ერთი მთავარი მიზანი ბუნებრივი აირის მიწოდების საკითხია. თუმცა, როგორც ცოტა ხნის წინ გახდა ცნობილი, მხარეებმა ჯერჯერობით ვერ შეძლეს გაზის ფასზე შეთანხმება. ამის მიუხედავად, პუტინის პრესმდივანი დიმიტრი პესკოვი აცხადებს, რომ მოძრაობებში პროგრესი შეინიშნება. შანხაიში გამართული შეხვედრის შემდეგ ერთობლივ განცხადებებში ლიდერებმა უკრაინელ პოლიტიკოსებს ეროვნული დიალოგისკენ მოუწოდეს. Დაბოლოს ტაილანდში საომარი მდგომარეობა გამოაცხადეს. ქვეყნის შეიარაღებულ ძალებში განმარტავე, რომ გადაწყვეტილება სამხედრო გადატრიალების მცდელობას არ უკავშირდება და ის პოლიტიკური კრიზისის ფონზე ქვეყანაში წესრიგისა და კანონის დაცვის მიზნით არის მიღებული. ტაილანდის სამხედრო ხელისუფლებამ ქვეყანაში ყველა სახის აქციის გამართვა უკვე აგრძელა. ასევე დაწესდა კონტროლი მედია საშუალებებზე. შეგახსენებთ, რომ ტაილანდში ანტისაბთავრობო გამოსვლები 9 წელზე მეტია მიმდინარეობს. აქციის მონაწილეები მთავრობის გადაყენებას მოითხოვენ. Დაკვო საქართველო და ტრადიციულად ამინდის პროგნოზი. სინოპტიკოსები ხვალ მთელი ქვეყნის მასშტაბით უმეტესად ღრუბლიან ამინც ვარაუდობენ. კოკისპირული წვიმაა, ხვალ მოსალოდნელი რუსთავში ცაერის ტემპერატურა იქნება. Წალკაში დღესი 17, ღამე 9 გრადუსი, თეთრი წყაროში დღესი 18, ხოლო ღამე 9 გრადუსი, სიტყვა ნავარაუდები. თბილისში დღესი 15, ხოლო ღამე +7, ბოლნისში დღესი 23, ღამე 13 გრადუსი, სიტყვა. Manaushi sinoptikosebi dghes 24, kholo gamit 14 gradus varaudoben, tbilisi tsase 24, gamit 14. Gardabashi 24, kholo gamit 12 gradusi, rats shekhveba Rustavs dghes 24, gamit +12. Asat iqo dghes mtavari temebi da kronika chris nakhvarze, tken ki darche chuan sarsa tsin gadzema tkveni dro gelzebat nakhvis.